შემთხვევაში ესე არის. და რა ვიცი, ვფიქრობ და მე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ჩვენ არა მარტო ეს არის ჩეხეთის წარმომადგენლები, რომელიც აკეთებენ მიტოვება. ნუ ძალიან საინტერესო გონია. როგორ გითხრათ, წარმატებულად ასპარეზობენ ამ ტურნირზე და კვლავ ძალიან ბევრი გამარჯვებული. აი ხო შეხედეთ, რომ აი გაიგებენ. ტრადიციულად უკვე მონაწილეობს უკვე დიდი ხანია Open ამერიკაზე და ჩვენ ნაკრები უკვე მეოთხე წელია იღებს მონაწილეობას. ამჯერადაც ჩვენ წარმატებით გამოვედით, ჩემპიონი გახდა დავით სვანიძე, რომელიც არა მარტო წარმატებულია სპორტსმენი, არამედ წარმატებულია სწავლაშიც, ის 17 წლისაა, სწავლობს ამერიკულ სკოლაში, სრულფასოვნად ფლობს ინგლისურ ენას, რომელიც მას გამოადგა ამ შედეგზე. მე ისე გამეორდები, რომ წერს საერთაშორისო სარბიელზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენად შენ განათლებული ხარ, რამდენად სრულფასოვნად ფლობ ინგლისურ ენას, რამე თუ კომუნიკაციას საჭიროა სპორტსმენთან, ეს ჩათვალეთ, რომ 50%-ია შენი წინაპირობისა, რომ შენ გაიმარჯვე. ამჯერად ჩვენ მასაც გაგვიმართოთ, დავით სვანიძე არის მართლა წარმატებული არამარტო სპორტსმენი, არამედ ჩამოყალიბებული პიროვნება. შარშანაც გაიმარჯვა ჩვენმა დავით ხებუჭამ, ისეც აი ესე სრულფასოვნად ფლობს ინგლისურ ენას, რამაც განაპირობა მისი გამარჯვება და ვფიქრობ, რომ ჩვენი ნაკრები პრაქტიკულად აი მეცილად იმითი, რომ ყველა კარგად ფლობს ენას, მუშაობენ თავიანთ თავზე ფიზიკურად, სულიერად და გონებრივად, ყოველდღიურად. აი ეს ყველაფერი არის იმის მანიშნებელი და იმის წინაპირობა, რომ ესენი არიან წარმატებულები არა მარტო სპორტში, არამედ საერთოდ ცხოვრებაში. და ვფიქრობ, ბევრი ახალგაზრდა, როგორც აი იგივე ამ შემთხვევაში დავით სვანიძე, თუ ბევრი ახალგაზრდა ესეთივე წარმატებით, ესეთივე შრომით იცხოვრებს, ვფიქრობ, საქართველოს მართლაც კარგი და საინტერესო ძალიან მაღალ დონეზე იყო ჩატარებული ტელეფონზე, სუპერ საუკეთესო ვიდეო. აი ჩოხოსნებისა და ჩვენ ჩოხოსნებთან ურთიერთობთ. აი ეს გიას სვანიძე ბატონის მამა, ეს ირანის თავად მსახიობი არის.